Hemophilia საერთაშორისო დღეკლინიკური ქირურგიის ეროვნულმა ცენტრმა და საქართველოს ჰემოფილიისა და დონორობის ასოციაციამ ერთობლივად აღნიშნეს. მოეწყო მრგვალი მაგიდა, სადაც ჰემოფილიის აქტუალური პრობლემები განიხილეს. ჰემოფილია სისხლის შედედების პრობლემა და ის ერთ-ერთი მძიმე პათოლოგია გენეტიკურ დაავადებათა შორის. ეს უკვე ტრადიციად იქცა ჩვენს ცენტრში, იმიტომ რომ რამდენიმე წელია ჰემოფილიის სახელმწიფო პროგრამა მოქმედებს სწორედ ქირურგიის ეროვნულ ცენტრში და ის როგორც მულტიპროფილური კლინიკა უზრუნველყოფს ამ დაავადებულთა დახმარებას და მკურნალობას. წელს ვახორციელებთ კულტურულ ღონისძიებას ბავშვები მიყავთ თბილისის ღირსშესანიშნავ ადგილების დასათვალიერებლად ექსკურსიაზე. Და მანამდე პირველ განყოფილებაში უწყობთ საინფორმაციო კონფერენციას. ამ წუთებში სასტუმრო ბილტმორში